ჯანმრთელობის ცენტრ ჰერასა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ქუთაისის განყოფილების ორგანიზებით ჩატარდა საინფორმაციო სახის აქცია ერთად ვიბრძოლოთ ძუძუს კიბოს წინააღმდეგ. ოქტომბერი მსოფლიოში ძუძუს კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის თვედ მიიჩნევა. ვარდისფერი ოქტომბერის სახელით სხვადასხვა ქვეყნებში მთელი რიგი აქტივობები ეწყობა. ორგანიზატორებმა ჯანმრთელობის ცენტრ ჰერას სტუმრებს მიაწოდეს ინფორმაცია საქართველოში არსებული ძუძუს კიბოთი სიკვდილიანობის შესახებ. მათი განმარტებით დაავადების ადრეულ ეტაპზე გამოვლენა სიცოცხლის შენარჩუნების გარანტიაა. ჰერაში მიმდინარეობს სარძევე ჯირკვლის უფასო სკრინინგი 40-დან 70 წლამდე ასაკის ქალბატონებისათვის და ასევე უფასო კონსულტაცია სპეციალისტთან. ოქტომბერი მსოფლიოში მიღებულია როგორც ძუძუს კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის პრევენციის თვე, ვარდისფერი ოქტომბერი, აქედან გამომდინარე ჩვენ ჩავთვალეთ ჩვენს მოვალეობას, რომ აი ამითი გაგვეკეთებინა ამ ღონისძიებისთვის და ამთვისთვის მხარდაჭერა. პირადი გამოცდილებიდან ჩაიტარონ აუცილებლად ადრეულ ასაკიდანვე ეს სკრინინგი, იმიტომ რომ ადრეულ ასაკში გამოვლენილი დაავადება არის 100%-იანი განკურნება და მე მოუწოდებ ქალბატონებს, რომ კიდეც რომ აღმოაჩნდეს ეს დაავადება არ შეშინდნენ, იმიტომ რომ ყოველი დღე დაიწყონ დიდი იმედით, იმიტომ რომ ყოველი დღე რაღაც სასწაულებს გვპირდება.